სუფრაზე იყავი და მაშინ გაგახსენდა თუ ახლა გაგახსენდა სუფრაზე. კაცობიდან მოყოლებული, რომ სულ სუფრის მიზეზს ვეძებდით, სუფრის მიზეზს და ესეც იმერეთში მოხდაო ამბობენ ეს ამბავი, ცოტა ძველი ამბავია. მოკლედ, პურმალელიც აქვს, ფულიც აქვს, საშუალებაც აქვს, ყველაფერი მიზეზი არ აქვს და არაფერი დღესასწაული არ არის. გიორგობა გადასულია, ახალი წელი გადასულია. ხო და იმ წელიწადს მოთოვა პირველად და მოდი პირველი თოვლი აღვნიშნოთ. პირველი თოვლიო და შევიდნენ ახლა და ერთი-ერთში სვავენ. თავდაუზოგავი სმა მიდის და ლამაზად თოვს ლამპიონზე გარეთ მოჩანს, ღამეა უკვე და მიაჭირა 12 საათს და გამევიდა გარეთ ეს და ბოდიში და შარდავს. მოუდუღა წყალმა. და გამოყვა ეზმა კაცის, კაიაო სუფთა ჰაერზე ყველაფერსო გემოაქო და გამოყვა და ეს შარდავს და ბიჭო რას აკეთებ მადო და ამ ლამპიონის შუქზე თოვლში ჩემ სახელს და გვარსო ვაწერო, ჩემი იმითო შარდითო ყვითლად ჩანს ასეთი დილი ხორი მაქვო და ბოლოს რო ამოკრას მე იკას და ამ ძმაკაცს უძახის ბიჭო ძდა ეზეო დამაკტაო შარდიო და შენ გენაცვალეო მომეხმარე წამიკარე ხელიო და მიმაწერიეო რა ხოში მაქვო და გამოხედა იმა და მეო ძმაო კალიგრაფია არ მივარგა აგერ არის გათხოვებ და მიაწერე რაც გინდაო.